პუტინის რეჟიმის მიერ დევნილი იაროსლავ სუმბაევი რუსეთს გადაეცა, რატომ გააძევეს საქართველოდან რუსი ჰაკერი, რომელიც ქართველ პოლიციელებს უმძიმეს ბრალდებას უყენებდა. გაძვირებული სესხები, გაუფასურებული ლარი და ეკონომიკა კრიზისის ზღვარზე. რა შედეგი მოყვება რეფინანსირების განაკვეთის გაძვირებას? მოგესალმებით, ეს არის მთავარი 3 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. გამოშვებას ვიწყებთ კადრებით, რომელსაც საოკუპაციო ხაზიდან ჩვენ ამ წუთებში ვიღებთ. ქართულმა პოლიციამ სოფლებთან კოდა, აბანო, კობი და წაღლა მისასვლელი გზების ჟურნალისტებისთვის მთლიანად ჩაკეტა. თუ დღემდე შეზღუდვები იყო დაწესებული ატოჩი გადაადგილებაზე, ახლა მედიას უკვე სხვა სოფლებშიც აღარ უშვებენ. პატრული დაყვება და აკონტროლებს ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრების გადაადგილებასაც. უკავშირდება თუ არა ახალი შეზღუდვები ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მიერ გავრცელებულ განცხადებას, ამ თემაზე ჯერ ოფიციალური განმარტებები არ კეთდება. მთავარი ჟურნალისტები ახლა მუშაობენ ქართული პოლიციის საგუშაგოებთან და საქართველოს პარლამენტში, სადაც პირველი პოლიტიკური შეფასებები კეთდება. ნინო სამყურაშვილი კავშირზე მთავარ სტუდიასთან სულ რამდენიმე წუთში გამოვა. შეგვიშვებთ სოფელში? კი, ხო, შევათანხმოთ რა თქმა უნდა. კი ბატონო, გიორგი ახალკაცი. თუ შეგიძლიათ პირადობები მოთხოვეთ, თამაშიც. ანუ ატოჩის მიმართულებით ისე დაწესებული არის შეზღუდვა? შეზღუდვა არსად არ არის დაწესებული, უბრალოდ ჩვენ მოქალაქეების უსაფრთხოების მიზნით ახორციელებთ შეულებრივ სამუშაო დღეს და ეს სტანდარტული სიტუაცია აქ ყოველთვის და აი ხა ჩემი პირადობის მოწმობა მიგაქვთ, ნიშნავს იმას, რომ შემიშვებთ ესე წამოწევთ მოგეთით ჩვენ გავატარებთ თქვენს რეგისტრაციას და დაუნლოდებით. ანუ ჯერ არის შემიშვებთ. მითითებას უკაცრავად ხომ ისმის პატრიცია ჩვენ დაუნლოდებით. გავატარებთ რეგისტრაციას, ვიმზადებით, სადმიზანდებით თქვენი უსაფრთხოების მიზნით და იმოქმედებით ბუნებრივია კანონის შესაბამისად. დოკუმენტი, რომელსაც TBC და ეროვნული ბანკი მალავდნენ, მთავარმა არხმა მოიპოვა. ეს არის კომპანია დელოიტის დასკვნა, რომელმაც პროგრეს ბანკის აუდიტორული შემოწმება ჩაატარა, ვიდრე მას TBC ბანკი იყიდდა. დოკუმენტი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის ვანო ბალიაშვილის სახელზეა გამოგზავნილი და ის 2016 წლის 16 ნოემბრით თარიღდება. რა იცვლება აუდიტის ამ დასკვნის გასაჯაროების შემდეგ და კონკრეტულად რა წერია დოკუმენტში? ეს ნათია გოგსაძე მიცის და ახლა ის დეტალებით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ჩვენ ხოლმე ჩაგვივარდა ის დოკუმენტი, კომპანია დელოიტის მიერ ჩატარებული აუდიტორული შემოწმების ამსახველი, რომელიც TBC ბანკს მაშინ ჰქონდა ჯერ კიდევ, როდესაც ის აპირებდა პროგრეს ბანკის შესყიდვას. ეს მანამდე მოხდებოდა, ვიდრე გადაწყდებოდა, რომ ამ ტიპის ფინანსური ტრანზაქცია უნდა ჩატარებულიყო. დელოიტი ეს არის მსოფლიოში ცნობილი 4-ეულის Big 4-ის წევრი, იმ 4 ცნობილი აუდიტორული კომპანიებიდან, რომელთა დასკვნას ენდობა ყველა გავლენიანი ფინანსური წრის წარმომადგენელი და დელოიტის მიერ ჩატარებული შემოწმება თარიღდება 16 ნოემბრით 2016 წელს. ანუ ეს არის იმ დოკუმენტის ნაწილი, რომელიც დღეს ვერ იპოვა ვერც TBC ბანკმა და როგორ ეროვნულმა ბანკმა და ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები, რომ ამ ეტაპზე არავითარი ინფორმაცია ბანკის ლიკვიდაციის შემდეგ ამ ტიპის შემოწმებასთან დაკავშირებით არც ეროვნულ ბანკში და არც TBC-ში არ იძებნება. არადა წერილის ნაწილში, რომელიც ჩვენ ახლა ხელთ გვაქვს, წერია, რომ 2016 წლის 16 ნოემბერს TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილეს ვანო ბალიაშვილს ცნობილმა კომპანიამ დელოიტმა აუდიტორულმა კომპანიამ მიწერა და აქ საუბარია იმ საქმიან ურთიერთობებზე, რომელიც ბანკსა და ამ აუდიტორიულ ფირმას შორის არსებობდა. დღეს ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ქალაქის მერს კახი კალაძეს, რომლის სახელსაც უკავშირდება პროგრეს ბანკი. ფაქტობრივად ეს იყო მისი ბანკი და მისი სიმამრი მართავდა ამ ორგანიზაციას და ფინანსურ გადარიცხვებზე, ტრანზაქციებზე მას ალბათ სრული წარმოდგენა უნდა ჰქონდეს. თუმცა მთავარი არხის შეკითხვაზე, რა ტიპის დოკუმენტაციაზეა საუბარი, კახა კალაძემ განაცხადა, რომ TBC ბანკში დოკუმენტები ვერ იპოვეს. ამის მიუხედავად, ქალაქის მერი დღეს პასუხობს და ამბობს, რომ ის მზად არის პროკურატურაში მივიდეს დაკითხვაზე გამოცხადდეს და მისცეს ჩვენება სახელმწიფო ბრალდებელ ორგანოს, მით უმეტეს, რომ დოკუმენტი, რომელსაც რამდენი ხნის განმავლობაში ეძებს ეროვნული ბანკიც და რომელიც TBC ბანკმა ვერ იპოვა, ფაქტია, რომ არსებობს. ამ ეტაპზე ამ ხელშეკრულების სრული ვერსია უნდა გამოაქვეყნოს, ისევე როგორც TBC ბანკმა, შესაძლებელია ეს დოკუმენტები გადაგზავნილი ყოფილიყო ასევე ეროვნულ ბანკშიც.
სერიოზული უწოდე ამ ადამიანების განცხადებებს, თუმცა დღემდე ველოდებით ჩვენ იმ აუდიტის მიერ ჩატარებულ კვლევას და დოკუმენტაციის წარმოდგენას, ეგრეთ წოდებული საბუთის წარმოდგენას, აუდიტის კვლევა მათი განცხადებებით თითქოს ჩატარებული იყო, თუმცა ამავე დროს ჩვენ მოვისმინეთ TBC ბანკის ერთ-ერთი წარმომადგენლის განცხადება და მან აღნიშნა, რომ ასეთი არაფერი არ ჩატარებულა, ერთადერთი რაც გაკეთდა, ეს იყო დაედგინათ ფასის შესაბამისობა იმ აქტივების, რათან ხასაც ისინი იხდიდნენ. თუმცა ეს დოკუმენტი ბატონო, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ველოდები ამ დოკუმენტის წარმოდგენას. ძალიან მარტივად თავისი სავარაუდო დანაშაული და შეუსრულებელი ვალდებულებები იქნეს გადაფარული. თქვენ ხარ დაკითხვაზე დაბარების შემთხვევაში თანამშრომლობთ თუ ამის აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა, რა პრობლემა. ეროვნული ბანკის განცხადებები, რომ 3 წლის წინანდელი ტრანზაქციის შესახებ ინფორმაცია არ აქვს და დღევანდელი TBC ბანკის გენერალური დირექტორის განმარტება, რომ მან საერთოდ არ იცის, რა დოკუმენტებზეა საუბარი, ძალიან საეჭვოდ ეჩვენებათ ორგანიზაცია ლელოს წევრებს, ქეთიანუქიძე, რომელიც წლების მანძილზე სწავლობდა კორუფციული გარიგებების ფულის გათეთრების საკმაოდ მწვავე და ხმაურიან საქმეებს, აცხადებს, რომ ჯერჯერობით უნდა დადგინდეს ისიც, რა ტიპის დოკუმენტები მოითხოვა საერთოდ ეროვნულმა ბანკმა TBC ბანკისგან და ამის შემდეგ უკვე TBC ბანკმა რაზე განაცხადა უარი, რომ მან არ იცის, რა ტიპის დოკუმენტებზეა საუბარი და რას ითხოვს საერთოდ ეროვნული ბანკი, თუმცა მთავარი ჟურნალისტის შეკითხვაზე, როდესაც ის ეკითხებოდა დღეს ვახტანგ ბუცხრიკიძეს, თავად ამ ცნობილი აუდიტორიული კომპანიის დელოიტის, რომელიც კიდევ ერთხელ განმარტა მაყურებლისთვის, მსოფლიოს 4-ში შედის Big 4-ის წევრია, როგორც ფინანსური დოკუმენტაციის და ფინანსური აუდიტის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია, მართლაც ჩატარებულია ეს კვლევა და ეს დოკუმენტი თარიღდება 2016 წლის 16 ნოემბრით. ამის შემდეგ უკვე ორგანიზაცია ლელოს წევრებს გაცილებით მეტი შეკითხვა უჩნდებათ, თუ რატომ არ ცდილობს ამ ეტაპზე თავად TBC ბანკი ამ ტიპის დოკუმენტების გადაცემას ეროვნული ბანკისთვის. მე არ ვიცი რატო ამბობს ამას ბუცხრიკიძე, ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით. გაირკვევა რატო ამბობს ალბათ, მაგრამ ეს ეროვნულ ბანკს და პროკურატურას არ ათავისუფლებს პასუხისმგებლობისგან, რომ 30,000 ლარზე მეტი ღირებულების გადარიცხვები ოფშორებში და გადარიცხვები ოფშორებიდან უნდა იყოს შესწავლილი. მხოლოდ ამის თქმა შეგვიძლია. ბუცხრიკიძის მოტივი რატო უარყოფს ამ ინფორმაციას, ან რა მოსთხოვეს აი ეროვნულმა ბანკმა რა მოსთხოვა წერილში, ჩვენ ეს არ ვიცით. მაგრამ ერთი კონკრეტული ბუცხრიკიძის ნათქვამზე არ უნდა იყოს ეს კვლევა, ხო, დამოკიდებული. აქ პროგრეს ბანკზეა ლაპარაკი, რომელიც არის ქვეყნის პირველ პირთან დაკავშირებული და რუსეთში მოღვაწე შარლატანთან. აქედან გამომდინარე, პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ეს საქმე თვითონ თავიანთი ინიციატივით დაიწყო, ისე როგორც თავიანთი ინიციატივით დაიწყეს 12 წლის წინანდელი საქმე. ეროვნულმა ბანკმა ძალიან მარტივად იპოვა 11 და 12 წლის წინანდელი დოკუმენტები და TBC ბანკის დადანაშაულება, როდესაც მოხდა ფულის გათეთრების საქმეში, ძალიან მარტივად იქნა ეს არქივი გახსნილი და ამ ტიპის საბუთები ნაპოვნი. აქედან გამომდინარე, ისევ როგორც მკვლევარებს, ჩვენ ჟურნალისტებს უნებრივია გვიჩნდება შეკითხვები, მოახერხებს თუ არა კობა გვენეტაძის უწყება, რომ 3 წლის წინანდელი არქივიდან ამოიღოს მასალები, მით უმეტეს, რომ ჩვენ უკვე ძალიან მარტივად მოვიპოვეთ დოკუმენტი, რომელიც ნათლად ახავს, რომ 2016 წელს აუდიტორულმა კომპანია დელოიტმა საკმაოდ სერიოზული ფინანსური ანალიზი ჩაატარა პროგრეს ბანკში და გამოკვეთა ის საეჭვო გარემოებები, რომელზეც ბოლო პერიოდში საკმაოდ ხმაურიანი და სკანდალური საქმე პროგრეს ბანკთან დაკავშირებით, ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით უკვე საზოგადოებისთვის ცნობილია. დელოიტის ხმაურიანი დასკვნის ახალი დეტალებით ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნახოთ რა შეცვლის ჩვენს მიერ გასაჯაროებული დასკვნა აქამდე კი ეროვნული ბანკი პროგრეს ბანკიდან ფულის გათეთრების საქმის გამოძიებას არ გეგმავდა. ქვეყნის მთავარი საფინანსო ინსტიტუტი აცხადებს, რომ ბანკი დახურულია და დოკუმენტებზე წვდომა აღარ აქვთ. ეს განცხადება კი ეროვნულ ბანკსა და მამუკა ხაზარაძის გუნდს შორის ახალი დაპირისპირების მიზეზი გახდა. მოძრაობა ლელოს ლიდერებისთვის საეჭვოა გარემოება, რომ ბანკი მარტივად ახდენს ფინანსური მონიტორინგის სამსახურთან და პროკურატურასთან
ჩვენთან ერთად TBC ბანკის 11 წლის წინანდელი ტრანზაქციის და გასული 12 წლის საქმიანობის დეტალურ შემოწმებას და უარს ამბობს პროგრეს ბანკის არქივების გახსნაზე. დღეს მთავარმა არხმა ასევე ინტერვიუ ჩაწერა TBC ბანკის გენერალურ დირექტორთან და კითხა, რატომ არ გაგზავნა აუდიტის დასკვნა ეროვნულ ბანკში. ეროვნულ ბანკს რა უპასუხეთ, რომ ეს დოკუმენტი არ გაგაჩნიათ? ეს დოკუმენტი არ ქონია საუბარი. ეს დოკუმენტი მოითხოვა ეროვნულმა ბანკმა თქვენგან? ამ კონკრეტულად ამ დოკუმენტზე ნამდვილად არ გვიპასუხებთ, არ ვიცი. ასე უპასუხეთ, მაშინ რომ არ გაქვთ. იქ საუბარი იყო, რომ მასობრივ ინფორმაციის საშუალებებში რომ გაჩნდა, რომ საერთაშორისო ფულის გათეთრების დოკუმენტთან იყო დაკავშირებული, ამაზე გავიცეთ პასუხი. აი ეს არის ის დოკუმენტი მაშინ. ხო, არ ვიცი ეს რა დოკუმენტია. მამუკა ხაზარაძეს აქვს ნანახი ეს დოკუმენტი TBC ბანკში. რატომ არ გაქვთ თქვენ ნანახი და რატომ არ იცით ამ დოკუმენტის თაობაზე? არ ვიცი ხა კონკრეტულად ეს რა ფურცლები არის, მაგრამ რეალურად გეუბნები. ეს არის რასაც ეროვნული ბანკი. აი, დიდი მადლობა, იგივე მეორეთ ხა ორი. იმიტომ რომ თქვენი მეორეთ ბატონო ვახტანგი მე ნამდვილად არ ვიმეორებ. ჩვენ რაც განხორციელეთ, ზუსტად იმას გიმეორებ. მამუკა ხაზარაძე იტყუება მაშინ? აი, როგორ ეკატრებათ, კი არავის როგორ ამას როგორ ვიტყვი. ჩვენ პასუხობთ მხოლოდ ამ თემებთან დაკავშირებით. გუშინდელ განცხადებაში ყველაფერი ნათქვამი. როგორ ბანკთან დაკავშირებით? არ ვიცდებით სხვა. დიახ, გუშინ გავეცით მაგას პასუხი ჩვენი განცხადებით. ამიტომ ამ თემებზე მხოლოდ დღევანდელ თემას დამატებით კომენტარს ვერ გავაკეთებ. მადლობ. თუ სხვა ამ თემაზე არ არის, მაშინ დავასრულებთ რა. გვაინტერესებს აი ვერ იპოვა ეროვნულმა ბანკმა გადაიწყოს. ჩვენ თქვით რა უნდა გააკეთოს ეროვნულმა ბანკმა და განცხადებაში გამოხატეთ. TBC არ მოგვეწოდა აუდიტის დასკვნა რაც თავის დროზე. ყველა ინფორმაცია მათთვის ხელმისაწვდომია, უფრო მეტი ინფორმაცია აქვს ვიდრე ამბობენ. და დღის კიდევ ერთი მთავარი თემა პუტინის რეჟიმის მიერ დევნილი იაროსლავ სუმბაევი უკვე რუსის სამართალდამცველების ხელშია და ცოტა ხანში მას ვლადიკავკაზის წინასწარი დაკავების იზოლატორში მოათავსებენ. ქართულმა მხარემ რუსი ჰაკერი ქვეყნიდან ცოტა ხნის წინ გააძევა და რუსეთს სუმბაევის ხმაურიანი ბრალდებების მიუხედავად მაინც გადასცა. რუსი ჰაკერი ქართულ სამართალდამცველებს გატაცებასა და ფულის გამოძალვაში ადანაშაულებდა და ორი პოლიციელი მან პირადად ამოიცნო. სუმბაევის რუსეთში ექსტრადიციის შეჩერებას მოითხოვდა მისი ადვოკატიც, რომელიც დარწმუნებულია, რომ რუს ჰაკერს პუტინის ქვეყანაში სიკვდილი ემუქრება. დაიწყო თუ არა გამოძიება იმ პოლიციელების საქმეზე, ვისაც სუმბაევი გატაცებაში ადანაშაულებდა, თამთა დოლენჯაშვილი იმყოფებოდა დღეს ამ პოლიციელების ოჯახებში და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. Mtavari, დავიწყოთ სულ ბოლო ამბით. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრში რასაკვირველია ჩვენ გადავამოწმეთ ამ პოლიციელების შესახებ ინფორმაცია. იქ გითხრეს, რომ გივი გოდერძეშვილს მეტსახელად კაწინას ქარელის რაიონის გამომძიებელს უფლებამოვალეობა ამ დრომდე არ შეჩერებია. შესაბამისად, ჩვენ როგორც ნახეთ, ვიყავით დილიდან ქარელის პოლიციაში, სადაც ის არ დაგვხვდა, ასევე არ იმყოფებოდა მის კუთვნილ სახლში, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მას უფლებამოვალეობა არ შეჩერებია და ის ამ დრომდე არის გამომძიებელი ქარელის პოლიციაში. რაც შეეხება კიდევ ერთ ადამიანს, რომელიც 8 საათიანი გამოკითხვის შემდეგ იაროსლავ სუმბაევმა გუშინ რუსთავის პროკურატურაში ამოიცნო, ეს არის მარად გაგნიძე. ჩვენ ვიმყოფებოდით მარად გაგნიძის ოჯახში, სადაც გითხრეს, რომ პრინციპში ინფორმაცია არც უარყვეს და არც დაადასტურეს იმის შესახებ, რომ შესაძლოა გაგნიძე მონაწილეობდეს იაროსლავ სუმბაევის გატაცების საქმეში ქარელის ცენტრიდან 2017 წელს. თუმცა ჩვენ გადავამოწმეთ ინფორმაცია და მთავარმა გაარკვია, რომ მარად გაგნიძე საკრებულოს ყოფილი წევრია ქარელში და ის წარსულში ნასამართლები პირი არის ქრთამის აღების ფაქტზე. ეხლა დამეხსნებით თუ არა? არა, გეკითხებით. ადამიანის გატაცების უფლება აქვს? ეგ არავის არ აქვს. არაფერი ვიცი, ყველი შეიძლება ეგ არის ამბავი. გამორიცხავთ, რომ ამ საქმეში მონაწილეობდეს თქვენი ფაქტურად ამაზე. ეგრეა რა. რაც მოვისმინე. აგრია. არაფერი არ. აგერ გამკეთებელი ჩემი შვილი არ არის გავიცი. გამკეთებელი რო არ არის. ისე არ აქვს, მიაღწილი რომ საქმის მასალებით გინდება რომ ამ ადამიანებმა რომლებიც მონაწილეობენ გატაცების საქმეში ფული აიღეს. მათ შორის კაწინა $2000 იყო. მე რაც მოგარება ცოტა აიღო, არ ვიცი არაფერი.
რაც შეეხება იაროსლავ სუმბაევის ადვოკატს ვანო ნორაკიძეს, ის არგუმენტებით პასუხობს თეა წულუკიანს, რომელმაც ამ თემასთან დაკავშირებით მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ პირველი კომენტარი გააკეთა ქართულ მედიასთან. ვანო ნორაკიძე ეუბნება თეა წულუკიანს, რომ ის ცრუობს, რადგან ევროსასამართლოდან მიღებულ წერილს, რომელსაც თეა წულუკიანი ასაჯაროებს, ეს წერილი თარიღდება სექტემბრის თვით, თუმცა ნორაკიძე ამბობს, რომ ბოლო წერილი, რომელიც ევროსასამართლოდან სწორედ იაროსლავ სუმბაევის დაცვის მხარემ მიიღო და სადაც გარკვევით ეწერა, რომ მისი ექსტრადირების საკითხს მოიკვლევს ევროსასამართლო, ეს იყო 15 ოქტომბერი. შესაბამისად, თეა წულუკიანი ამ დოკუმენტაციას სპეციალურად მალავს მედიასთან, იმისათვის, რომ ეს ფაქტი მიჩქვალოს და კიდევ ერთ დეტალზე ამახვილებს ვანო ნორაკიძე ჩვენთან საუბარში აქცენტს. თეა წულუკიანმა მედიას უთხრა, რომ იაროსლავ სუმბაევს საკუთარი უფლებადამცველები ატყუებდნენ. ვანო ნორაკიძე კითხვით მიმართავს ამ შემთხვევაში საქართველოს იუსტიციის მინისტრს და ეუბნება, რომ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას თუ არა, რომ მაშინ როდესაც იაროსლავ სუმბაევთან რუსთავის მე-6 დაწესებულებაში შედიოდნენ უფლებადამცველები, ხდებოდა ფარული მიყურადება. მან მოიშველი აი ეს წერილი, რომელიც არის სტრასბურგიდან მიღებული ამ წლის 6 სექტემბერს და აქ მართლა წერია, რომ სტრასბურგი ამბობს, რომ ის არ იყენებს დროებით ღონისძიებას, თუმცა ჩვენს მიერ სარჩელით მიმართვის შემთხვევაში მზად არის მიიღოს იგი წარმოებაში. ეხლა მოგახსენებთ 15 ოქტომბრის 5 დღის წინ დაახლოებით მიღებულ წერილს ამავე სტრასბურგიდან, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ სტრასბურგის სასამართლოს აღნიშნული სარჩელი მიღებული აქვს წარმოებაში და შეძლების დაგვარად მალე სასამართლოს განრიგის შესაბამისად გაგცემს პასუხს და გამოიტანს საბოლოო გადაწყვეტილებას ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, სტრასბურგის ეს გადაწყვეტილებაც იუსტიციის მინისტრისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, მაგრამ ის განზრახ ცდილობს, რომ საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში, კადრულობს უკადრებელს, როგორც ჩვენი სახელმწიფოსთვის, ასევე პირადად მისი თანამდებობისთვის, რაც მას ძალიან უღირსა და დაუმსახურებლად უკავია და მას უბრალოდ სხვა არაფერი ქონდა სათქმელი და აი ესე ურცხვად საზოგადოებას დაუმალა უახლესი წერილი სტრასბურგის სასამართლოდან და გამოაქვეყნა 2 თვის წინ სტრასბურგის მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც მანამდეა მიღებული, ვიდრე ჩვენ სარჩელით მიმართავდით. იაროსლავ სუმბაევის საექსტრადიციო საკითხები რამდენიმე საათის წინ დასრულდა ლარსის საბაჟო გამშვებპუნქტზე ნეიტრალურ ადგილზე. ის ახლა სავარაუდოდ იმყოფება ვლადიკავკაზის წინასწარი დაკავების იზოლატორში. რუს ჰაკერს სავარაუდოდ უკვე დღის ბოლოს მოსკოვში წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანენ. მადლობა თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ადამიანის გატაცებასა და ფულის გამოძალვაში ბრალდებული პოლიციელები კი მუშაობას კვლავ შინაგან საქმეთა სამინისტროში განაგრძობენ. ქალერის პოლიციის თანამშრომელი გივი გოდერძიშვილი, მეცახელად სკაცინა და კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი მარად გაგნიძე დღეს სამსახურში არ გამოჩენილან, თუმცა ოფიციალურად მათ წინააღმდეგ გამოძიება ჯერჯერობით სავარაუდოდ დაწყებული არ არის. ქარელის პოლიციის თანამშრომლებმა მთავარი არხის გადამღებ ჯგუფთან დღეს საუბარი არ ისურვეს და ყველა კითხვაზე პასუხის მისაღება ტრადიციულად პრეს სამსახურთან გადაგვამისამართეს. ნინგები თუ არის სამსახურში დღეს? კამერით არ შეიძლება. წარედგინა ბრალი უკვე მას? კარგი. ძალის გარეშე ხო შეიძლება რა? დიახ. კი, კარი ღია რო იყოს. ბატონ გივისვეძებ. ვერაფერზე ვერ გაგცემთ პასუხს, შეგიძლიათ მიმართოთ პრესამ. ბატონ გივი არის სამსახურში? ბრალი წარედგინა უკვე მას? ვერაფერს ვერ გეტყვით. ვინ არის თქვენი უფროსი დღეს სამმართველოს უფროსი მოვიდა სამსახურში, მაინტერესებს კითხვა მაქვს გარკვეული. მარად გაგნიძესთან დაკავშირებით. შეკითხვებით მიმართეთ პრეს-ცენტრს. მარად გაგნიძესთან დაკავშირებით გუშინ ორივე გამოკითხვაზე იყო, ორივე ამოიცნო ადამიანმა, რომელიც გაიტაცეს. თქვენს გარდა ვიშოთ ბატონი გივი მოვიდა დღეს სამსახურში? ან ბატონი მარად გაგნიძე? არ გინახავთ არც ერთი? უფლება მოვალეობა შეუჩერდათ ორივეს? ბრალი თუ წარედგინათ? ისაუბრეთ მათთან? არ ვიცი. შეკითხვებისთვის მიმართეთ პრეს-ცენტრს. რომ რა პრეს-ცენტრს მიმართო ადამიანი ხო? ეს ადამიანი ხო მუშაობს აქ? გუშინ ამოიცნო ადამიანმა. შეკითხვებზე ვერ გაგცემთ. სუმბაევა ვის ექსტრადირების პროცედურაც უკვე დაწყებულია. ბატონო გივი, გამარჯობა, სახში წანდებით? და რატომ გააძევეს ქვეყნიდან იუსტიციის მინისტრის ბრძანებით რუსი ჰაკერი იმ დროს, როცა სტრასბურგის სასამართლოში მისი საქმე ჯერ კიდევ განხილვის პროცესშია. ეკო მაღრაძე გვიერთდება ახლა პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში.
თეატრალურიანის ამ გადაწყვეტილებას უმწვავესი შეფასებები მოყვა ოპოზიციაში, საპარლამენტო და არასაპარლამენტო პოლიტიკური პარტიების ლიდერები იუსტიციის მინისტრის საქციელს ამაზრზეს უწოდებენ. ისინი პარალელს ავლებენ ავგან მუხთარლის საქმესთან და ამბობენ, რომ ორივე შემთხვევაში საქართველოს მთავრობამ ადამიანები გაწირა წამებისთვის და სასიკვდილოდ. გარდა პოლიტიკური ნაწილისა, სამართლებრივი ნაწილიც ამ საკითხის ირგვლივ შეფასებების არის საკმაოდ მწვავე. დღეს ეკაბესელიამ თეატრალურიანს შეახსენა, რომ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი, რომლის მიხედვითაც დაუშვებელია პირის იმ ქვეყანაში ექსტრადირება, სადაც მას წამება ელოდება. ამაზე უფრო ამაზენი საქციელი წარმოუდგენელი არის. წარმოუდგენელი არის, რასაც ჩვენი სახელმწიფო აკეთებს და საკმარისია გავიხსენოთ მუხტარლის საქმე და საკმარისი არის ეხლა ამ ადამიანის ტრაგედია შევხედოთ. რა დანაშაულიც არ უნდა კონდეს ჩადენილი, მისი გასამართლება საქართველოში შეიძლება და როგორ შეიძლება ოკუპანტ სახელმწიფოს, რომელთანაც დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს და რომელთანაც ყველა შეთანხმება შეწყვეტილია, ამ სახელმწიფოს გადასცეს ადამიანი, გადასცე რუსეთის მოქალაქე, რომელსაც ფიზიკური განადგურება ემუქრება ციხეში. თუ ამ ქალბატონს თავის იუსტიციის მინისტრო ეძახის, იმან არ იცის რა ხდება რუსეთის ციხეებში. არის სოფლიო ოპოზიციას, რომ პირიქით რუსეთი არის დამნაშავე სისტემა და გადასცემს ადამიანებს ესეთი სიხშირით, ეს იმას ნიშნავს გარდა ადამიანური ტრაგედიისა, ეს იმას ნიშნავს ჩვენ გავხდით ქვეყანა, რომელიც ემსახურება ამ რუსეთის სასტიკ სისტემას ადამიანების განადგურებაში. პირის ექსტრადირება იმ ქვეყანაში, სადაც მას ელოდება წამების ან არაადამიანური მოპყრობის საფრთხე, სადაც არ არის გარანტირებული საქმის სამართლიანი განხილვის უფლება. ასეთ შემთხვევაში ექსტრადირება პირის არ ხდება და ამ პირს ენიჭება სხვა სპეციალური სტატუსი. ეს არის სტანდარტი, რომელიც არის საერთაშორისო სამართლით აღიარებული წესი. რუსეთი რომ დემოკრატიული ქვეყანა არა, რუსეთში ადამიანის უფლებები ირღვევა და ეს საფრთხეები არსებობს, ესეც მგონია რომ არის სადაო. რა არის ეს? თუ არა ამ შემთხვევაში გარიგება რუსეთის ხელისუფლებასთან და პირდაპირ თანამშრომლობა რუსეთის ხელისუფლებასთან. როდესაც ქალბატონი წულუკიანი საუბრობს, რომ დაუნაშავეების თავშესაფარი ვერ იქნება საქართველოს, მე მას მინდა უთხრა, რომ რუსეთის მორჩილებაში ყოფი ხელისუფლების და ხელისუფლების წარმომადგენლების თავშესაფარი არ უნდა იყოს საქართველოს. წულუკიანის გადაწყვეტილების ახსნა ამ დრომდე სცადა ჯერ მხოლოდ სოფოკილაძემ, პარლამენტარი მართველი გუნდიდან ამბობს, რომ თეატრალურიანს სხვა გამოსავალი არ ჰქონდა და მან გადაწყვეტილება სტრასბურგის გადაწყვეტილების შესაბამისად მიიღო. ერთი რომ რუსეთი არის ოკუპანტი, ამაზე ყველანი ვთანხმდებით. მეორე ეს კონკრეტული შემთხვევა, სადაც არსებობს უკვე სტრასბურგის გადაწყვეტილება და სტრასბურგის გადაწყვეტილების მიხედვით იმოქმედა იუსტიციის სამინისტრო. ეს არის ორი ერთმანეთისაგან განსხვავებული საკითხი, რაც ერთმანეთში არ უნდა აღვიქვათ. პოლიტიკური სპექტრის გარდა საკმაოდ მწვავე შეფასებები მოჰყვა თეატრალურიანის ამ გადაწყვეტილებას საზოგადოების ერთ ნაწილში, მაგალითად მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი Facebook-ზე წერს სტატუსს, რომლითაც ის მიმართავს იუსტიციის მინისტრს და მას უწოდებს ამაზრზენ ნაძირალოს და უთავმოყარეოს. ეს არის Facebook სტატუსი, როგორც უკვე გითხარით, რომელიც ანიტა რაჭველიშვილმა გამოაქვეყნა და სწორედ ამ ფრაზებით გამოეხმაურა ის თეატრალურიანის გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც იუსტიციის მინისტრმა იაროსლავ სუმბაევი რუსეთს გადასცა. მადლობა ეკო მაღრაძე საუბრობდა საკმაოდ მწვავე შეფასებებით პირდაპირ ეთერში. იაროსლავ სუმბაევის ექსტრადირებას დღეს თეატრალურიანის სტრასბურგიდან მიღებული წერილით გამოეხმაურა და რუსი ჰაკერის ადვოკატების სიცრუეში დაადანაშაულა. იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ჰაკერის ექსტრადირება სწორედ მისი ბრძანების საფუძველზე მოხდა, თუმცა აცხადებს, რომ სუმბაევის სიცოცხლეს რუსეთში საფრთხე არ დაემუქრება. ბატონი სუმბაევის ექსტრადირება ამ წუთებში მიმდინარეობს ლარსის გამშვებ-პუნქტზე, ის რამდენიმე წუთში გადაეცემა რუსულ მხარეს იუსტიციის მინისტრის ბრძანების საფუძველზე, რომელიც მე გამოვეცი 30 სექტემბერს. მანამდე მაისის თვეში საქართველოს სასამართლოებმა მისი ექსტრადირება ცნეს დასაშვებად. დასანანია, რომ როგორც ახლა ირკვევა, სუმბაევის ადვოკატები
თქვენს მედიასაც გატყუებდნენ და ატყუებდნენ მთლიანად საზოგადოებას, რადგან მე ხელთ მაქვს სტრასბურგის სასამართლოს წერილი და საბოლოო პასუხი, რომ სტრასბურგის სასამართლო უარს ამბობს ამ ექსტრადიციის შეჩერებაზე და მე ამ წერილს თქვენ დაგიტოვებთ. ეს წერილი თარიღდება 6 სექტემბრით და მას შემდეგ, რაც ეს წერილი დაცვის მხარეს ჩაბარდა, ის გამოგზავნილია ბატონი სესო ბარათაშვილის სახელზე და წერია მასში, რომ მიმართვას გაეცნენ, ექსტრადიციის მასალებს გაეცნენ და სტრასბურგის სასამართლო არ თვლის, რომ სუმბავი შეიძლება დაექვემდებაროს რაიმე ტიპის არაადამიანურ მოპყრობას. და ამ წუთებში გამარჯვებული საქართველოს ოფისში კეთდება საგანგებო განცხადება, ბრიფინგს ახლა პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით. კიდევ ერთი ნახი განიცადა ივანიშვილის სისხლემა რეჟიმმა და უდიპლომო თადომაძის ჯიბის პროკურატურამ. მათ ექსპერტიზის დასკვნით თავზე გადაეხათ ყობა კოშაძის თეთრი ძაფჭეკეების საქმე. მინდა მოკლე შესავალი გავაკეთო, მე მგონი ყველას გვახსოვს, რომ პირველი გზავნილი ივანიშვილისაგან ირაკლი ოქროაშვილისადმი, რომ იგი არ შემოსულიყო ქართულ პოლიტიკაში, იყო ის, რომ ივლისის თვეში პოლიციელებმა იარაღი ჩაუდეს და დაიჭირეს ირაკლი ოქროაშვილის უახლოესი მეგობარი, მისი ოჯახის წევრი ყობა კოშაძე. და ის დღეს პატიმრობაში არის. ეს იყო პირველი გზავნილი და როგორც ყველას მოგეხსენებათ, ამის შემდეგ ერთ კვირაში დააკავეს ირაკლი ოქროაშვილიც. მინდა მიმართო პროკურატურას, თადომაძეს, უდიპლომო ადამიანს და უთხრა, რომ ერთი კვირის წინ ჩვენ წარვადგინეთ ექსპერტიზის დასკვნა, სადაც წერია შავი თეთრზე, რომ იარაღზე ყობა კოშაძის თითის ანაბეჭდები არ ამოსულა. ამასთან ერთად პროკურატურას ჰქონდა არგუმენტი, რომ მიმდინარეობდა მეორე ექსპერტიზა, სადაც უნდა ყოფილიყო დნმ-ის პასუხი. დღეს ჩვენ მივიღეთ დასკვნა, სადაც წერია, რომ იარაღზე, ჭიდზე და ვაზნებზე არც დნმ-ის კვალი არ არის აღმოჩენილი ყობა კოშაძის. ბატონო ივანიშვილი, ბატონო თადომაძე, მოგმართავთ სრული კატეგორიულობით. დაუყოვნებლივ იქნას განთავისუფლებული ყობა კოშაძე საბატიმროდან. ახლა კი ყველაზე მთავარი. მე მინდა მიმართო იმ 4 პოლიციელს, რომლებმაც მისცეს ჩვენება და დაიჭირეს ყობა კოშაძე, ჩაუდეს მათ იარაღი. მე მაქვს თითოეულ თქვენთაგანის პირადი მონაცემები, თქვენი ფოტოები და ეს აქვს ჩვენი პარტიის თითოეულ წევრს. იმისათვის რომ თქვენ დააწუნეთ ამაში, მე ახლა წავიკითხავ დღეს მხოლოდ და მხოლოდ ამ ადამიანების გვარებს, ვინაიდან გაუფრთხილდები მათი ოჯახის წევრებს და სამშაბათს, სწორედ აი ამ ტრიბუნიდან, თუ ისინი არ შეასრულებენ ჩვენ მოთხოვნას, ყველაფერი იქნება ცნობილი საზოგადოებისთვის. ეს პოლიციელები არიან დეტექტივი ნეფარიძე და რომ დააწუნეთ, რომ მე მაქვს ყველა ინფორმაცია, წავიკითხავ მათი პირადობის მოწმობის პირადობის ნომრის ბოლო ციფრებს. ნეფარიძე 827 პირადი ნომრის ბოლო 3 ციფრი. კოპაძე 507 ბოლო 3 ციფრი. აწკარუნაშვილი 926 და ნიჟარაძე 977. დღეს მხოლოდ და მხოლოდ თქვენი გვარებით შემოფარგლებით შემოძვირფასო პოლიციელებო. თქვენ გაქვთ ვადა ორშაბათს საღამომდე, რათა მიხვიდეთ სასამართლოში კამერების და ტელევიზიების გარეშე, მისცეთ ჩვენება მოსამართლეს და თქვათ, ვინ დაგავალათ, რომ ჩაგედოთ იარაღი და დაგეჭერეთ ყობა კოშაძე. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ახლა ხელს მიჭირავს ორი პოლიტპატიმრის სურათი, ეს არის ირაკლი ოქროაშვილი და ყობა კოშაძე. სამშაბათს, სწორედ აი ამ ტრიბუნასთან მე მეჭირება ხელში თქვენი 4-ვეს ფოტო, რომელთაც აჭრედება სოციალური ქსელი, რომელიც გაკრული იქნება მთელ საქართველოში ყველგან და ყველა ადამიანს, ყველას ეცოდინება ვინ ხართ თქვენ. თქვენ იქნებით მიუღებელი ყველა ადამიანისთვის, სადაც არ უნდა გამოჩნდეთ. თქვენ იქნებით ჩვეულებრივ კეთროვანი ადამიანები. ახლა კი ყველაზე მთავარი, მე მინდა მიმართო სრულიად საპოლიციო კორპუსს. ჩემო კარგო ადამიანებო. თქვენ ორშაბათს საღამომდე ნახავთ თუ როგორ გასწირავს და ფეხებზე დაიკიდებს დღევანდელი ხელისუფლება, თქვენი ყოფილი მინისტრი გახარია და თქვენი ხელმძღვანელები, თქვენ 4 კოლეგას, ნიჟარაძეს, აწკარუნაშვილის, კოპაძეს და ნეფარიძეს. ისინი არ გადადგებენ ასეთ ნაბიჯს, რათა ეს ბიჭები გადარჩნენ. თქვენ ამას დაინახავთ, თქვენ იქნებით შემდეგნი და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანების ფოტოსურათების გამოჩენებით ძალიან მძიმე დარტყმა იქნება მათი ოჯახებისთვის, ცოლებისთვის, შვილებისთვის, მშობლებისთვის, ასე რომ დაფიქრდით. ვადა გაქვთ ორშაბათს საღამომდე. დიდი მადლობა. ეს იყო გურამ ჩალაგაშვილის საგანგებო განცხადება. გამარჯვებული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა დღეს 4 კონკრეტული პოლიციელის სახელი და გვარი დაასახელა, რომლებმაც მათივე განცხადებით მათი პარტიის წევრს ყობა კოშაძეს იარაღი ჩაუდეს და მოუწოდა, რომ თავადვე მივიდნენ პოლიციაში და გააკეთონ ამის შესახებ განცხადება.
და ახლა ჩვენ კვლავ უბრუნდებით დღის ერთ-ერთ მთავარ თემას თქვენ როგორც უკვე ნახეთ ჩვენი გამოშვების დასაწყისში საოკუპაციო ხაზთან კონკრეტული სოფლების მიმართ გადაადგილება ჟურნალისტებისთვის შეზღუდულია ამას კი წინ უძღოდა ცხინვალის სახიფათო განცხადება და საოკუპაციო რეჟიმის კიდევ ერთი მუქარა პოლიტიკური შეფასებების მთავარი თემა გახდა სწორედ ეს მუქარები პარლამენტში ოპოზიცია ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას რუსული ინტერესების გატარებაში ადანაშაულებს მართველი გუნდი კი ბორდერიზაციის პარალელურად სამხედრო მუქარის შესახებ გაკეთებულ ღია განცხადებაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს. ნინო სამყურაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში და პოლიტიკოსების პასუხს საოკუპაციო რეჟიმის მუქარაზე პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. Თამარ დავიწყობთ იმით, რომ საოკუპაციო ხაზთან მიმდებარე სოფლებთან ამ დროისთვის მედიის გადაადგილება არის შეზღუდული. თუ აქამდე ეს შეზღუდვები მხოლოდ ატოცთან ვრცელდებოდა, ახლა სხვა მიმდებარე სოფლებთან, რომელიც საოკუპაციო ხაზთან არის, იქაც შეზღუდული არის და მკაცრად კონტროლდება საპატრულო სამსახურის მხრიდან, ასევე ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრების გადაადგილებასაც აკონტროლებენ პოლიციის წარმომადგენლები ეს უკავშირდება თუ არა იმ განცხადებას, რომელიც გაკეთდა საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან უცნობი არის, მაგრამ ფაქტი არის, რომ იქ არის შეზღუდვები დაწესებული და საოკუპაციო რეჟიმმა დღეს ღია განაცხადი გააკეთა იმასთან დაკავშირებით, რომ ის რაც ხდება საოკუპაციო ხაზთან, რომ არის პოლიციის საგუშაგოები, ან პოლიციის საგუშაგოებთან არის მობილიზება, ეს ყველაფერი ქმნის იმის საფრთხეს და რეალობას, რომ შეიარაღებული დაპირისპირება შესაძლოა გამოწვეული იყოს. შეგვიშვებთ სოფელში? კი, ხო, შევათანხმოთ რა თქმა უნდა. კი ბატონო, გიორგი ახალკაცი. თუ შეგიძლიათ პირადობები მათხოვეთ, თორში წყვეტ. ანუ ატოჩის მიმართულებით ისე დაწესებული არის შეზღუდვა? შეზღუდვა არსად არ არის დაწესებული, უბრალოდ ჩვენ მოქალაქეების უსაფრთხოების მიზნით ვახორციელებთ ჩვეულებრივ სამუშაო დღეს და ეს სტანდარტული სიტუაციაა ყოველთვის და აი ხა ჩემ პირადობის მოწმობები გაქვთ, ნიშნავს იმას, რომ შემიშვებთ, რომ ერთი წამით როდის მოგეთით, ერთი პროცესი ჩვენ გავატარებთ თქვენს რეგისტრაციას და დაველოდებით. ანუ ჯერ არის შემიშვებთ. მითითებას უკაცრავად ხომ გიხსნით, პატრიცინო ჩვენ დაველოდებით. გავატარებთ რეგისტრაციას, ვიმძანდებით, სადმიმძანდებით თქვენი უსაფრთხოების მიზნით და იმოქმედებით ბუნებრივია კანონის შესაბამისად. ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, რომ დეზინფორმაციაა, იქიდან გამომდინარე, რომ ბორდერიზაციის მიმდინარეობის მომენტში პოლიციის ქვედანაყოფები ახლოსაც კი ვერ მივიდნენ, რომ დისკომფორტი არ შექმნოდათ ოკუპანტებს და ვინ დაუწყებს საომარ მდგომარეობაზე გადასვლას, რას ლაპარაკობთ? ეგაა იმათი მხრიდან დეზინფორმაცია. მე ვფიქრობ, რომ თვითონ ისინი აპირებენ რაღაცა სახის პროვოკაციებს და გაღმა შეგედაოს, რომ გამოღმა შერჩეს პრინციპით მოქმედებენ დღეისდღეობით. არანაირი გადაადგილების საშუალება არ გვაქვს, რომ ავიდეთ, დავაკვირდეთ, ალბათ ეს იმიტომ, რომ იქ ფეხის პატრულმა რო გაიაროს, არ დაგვინახონ და არ გაღიზიანდნენ. ეს პოლიტიკაა დღეს სამწუხაროდ საქართველოში, ამ პოლიტიკას ატარებს ჩვენი ხელისუფლება. ომის გარდა საქართველოს ხელისუფლება იყენებს ყველა მექანიზმს იმისათვის, რომ მოახდინოს რეაგირება საოკუპაციო რეჟიმისა და ოკუპანტი ქვეყნის ქმედებებზე. ასეთი არის დღეს განცხადებები, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები აკეთებენ, ოპოზიცია კი აკრიტიკებს ქართული ოცნების ხელისუფლების პოლიტიკას. ოპოზიციაში დღეს ამბობდნენ, რომ ის რაც ხდება საოკუპაციო ხაზთან არის პირდაპირი შედეგი იმ პოლიტიკის, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აქვს არჩეული და რომელსაც ქვია ეგრეთ წოდებული არ გაღიზიანების პოლიტიკა რუსეთისთვის. ივანიშვილის ეგრეთ წოდებული დათბობის და ნორმალიზაციის პოლიტიკა იყოს სრულიად უშედეგო, იმიტომ რომ შეუძლებელია დაალაგო ურთიერთობა ოკუპანტ სახელმწიფოსთან, თუ არ გექნება სრული მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოების, ხოლო საერთაშორისო საზოგადოების მობილიზაციის არც უნარი და კომპეტენცია და არც პოლიტიკური რესურსი ივანიშვილის რეჟიმს არ გააჩნია, რის გარეშეც ნებისმიერი დალაგების მცდელობა ოკუპანტ სახელმწიფოსთან იქნება სრული утопია. ეს შემაშფოთებელი განცხადება არის პირდაპირ ვიტყვი და ყურადღება მისაქცევ მხოლოდ იმიტომ ოკუპანტის და მარიონეტული რეჟიმის ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების სამსახურის განცხადებაზე, მხოლოდ იმიტომ რომ საფრთხე შეიცავს ჩვენი მოქალაქეებისთვის, განსაკუთრებით იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც საზღვრისპირა ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა რეგიონებში არიან განლაგებული. ომის გარდა ყველანაირი საშუალება არის გამოყენებული რეაგირებისათვის ჩვენი ხელისუფლების მხრიდან. თუ რაიმე სხვა რეაგირება არსებობს, სიამოვნებით მოусვათ ოპონენტებს.
საოკუპაციო რეჟიმის უსაფრთხოების კომიტეტმა გააკეთა დღეს დილიდან განცხადება და თქვა ის, რომ უსაფრთხოების ძალების მხრიდან, ოფიციალური თბილისის მხრიდან იგეგმება პროვოკაციების მოწყობა, ამას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ოფიციალური განცხადებით უპასუხა და თქვა, რომ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან ადგილი აქვს დეზინფორმაციის გავრცელებას. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა ოკუპირებულ რეგიონში არსებული ვითარებით და პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. ოკუპირებული ცხინვალის უშიშროების კომიტეტმა კი კიდევ ერთი მუქარის განცხადება დღეს დილით გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ქართული უსაფრთხოების ძალების მოქმედება საზღვარზე მნიშვნელოვან ზრდის სამხედრო საფრთხის რისკს და შესაძლოა ღია შეიარაღებული კონფლიქტის გამომწვევი მიზეზიც გახდეს. განცხადებაში ასევე საუბარია, რომ ქართველი პროვოკატორები არ წყვეტენ რევანშისტულ მისწრაფებებს და სამხრეთ ოსეთს საქართველოს საზღვარზე არასტაბილურობის კერას ქმნიან. საქართველოს სპეცსამსახურები კი ბოლო 2 თვის განმავლობაში დეზინფორმაციას ავრცელებენ და შეცდომაში შეყავთ არამხოლოდ ქართული მოსახლეობა, არამედ საქართველოს პოლიტიკური ლიდერებიც. ეგრეთ წოდებული უშიშროების კომიტეტის პრეს-ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ქართული უსაფრთხოების ძალები ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო ზოლთან ფართომასშტაბიანი პროვოკაციის მოსაწყობად ემზადებიან. საოკუპაციო რეჟიმის ამ მუქარას დეზინფორმაციას უწოდებენ მთავრობის წევრები, მინისტრების ინფორმაციით განცხადების შინაარსზე მათ მთავრობის ხდომაზეც იმსჯელეს. ქეთევან ციხელაშვილმა განცხადება სწორედ მისთა კაბინეტის შეკრების შემდეგ გააკეთა და პროვოკაციაში ოკუპირებული ცხინვალის უშიშროების სამსახური დაადანაშაულა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური გეგმავს ოფიციალურ განცხადებას და მე თავ შევიკავებ მათ დავასწრო, იმიტომ რომ ეს არ იქნება სწორი, მაგრამ ეს ნამდვილად არის ყურადსაღები, რასაც თქვენ ბრძანებთ, ინფორმაცია, რომელიც და განცხადება ჩვენ მოვისმინეთ და შესაბამისი პასუხიც იქნება. დიახ. აი რომ გამოაქვეყნებს შესაბამისი უწყება ნახავთ. უჩვეულო განცხადება საუბედუროდ მართლაც არ არის. ცხადი ეს არის დეზინფორმაცია, იმიტომ რომ არანაირ მოქმედებებს ქართული მხრიდან ადგილი არ აქვს. თავისთავად განცხადება არის პროვოკაციული და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ამას მისცა შესაბამისი შეფასება. საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ჩორჩანას-მიდამოებს, იცით, რამდენიმე ტექნიკური შეხვედრა გაიმართა და ასეთი ტექნიკური შეხვედრა ჩანიშნული გახლავთ. ცხადია ჩვენი პარტნიორების მონაწილეობით და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ქართული მხარე თავის პოზიციას დააფიქსირებს. რუსთავიორის ყოფილმა მფლობელებმა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილება ამავე სასამართლოს დიდ პალატაში გაასაჩივრეს. ამის შესახებ ინფორმაციას იუსტიციის სამინისტრო ავრცელებს, რომელმაც შეტყობინება სტრასბურგიდან მიიღო. ლევან და გია ყარამანიშვილები, რომლებიც რუსთავიორის წილის 91% ფლობდნენ, მოსამართლეთა კოლეგიის გადაწყვეტილების გადასინჯვას ითხოვენ. შეგახსენებთ, რომ 18 ივლისს მიღებული გადაწყვეტილებით სტრასბურგის სასამართლომ ვერ დაინახა მესაკუთრეების მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა. საქართველოს 100,000-ზე მეტი მოქალაქე მძიმე რეალობაში აღმოჩნდა. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების გამო ლარში გამოტანილი სესხი ყველას გაუძვირდა. რეფინანსირების განაკვეთი ასეთ მაღალ ნიშნულზე 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ არ ყოფილა. ექსპერტები და პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ეროვნული ბანკის მიერ რეფინანსირების განაკვეთის გაზრდის გადაწყვეტილება ქართულ ეკონომიკას კრიზისის ზღვარზე მიიყვანს. ეკა გაგუა განაგრძობს თემაზე საუბარს. დიახ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი ძვირი ფული საქართველოში თითქმის არასდროს არ ყოფილა. იყო ერთადერთი შემთხვევა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ, როდესაც რეფინანსირების განაკვეთება 9% შეადგინა. ახლა არც საომარი მოქმედება არის საქართველოში, თუმცა რეფინანსირების განაკვეთი გაზარდა ეროვნულმა ბანკმა გუშინ 8.5%-მდე. ეკონომიკური ექსპერტებიც და ოპოზიციაც აცხადებენ, რომ რეალურად ეს იყო იძულებითი ნაბიჯი ეროვნული ბანკის მხრიდან. საქართველოს ხელისუფლება აქცენტს აკეთებს მოკლევად ეფექტზე, იქიდან გამომდინარე მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ არ მოხდეს ლარის სწრაფი გაუფასურება და ეს კიდევ უფრო მეტად არ დააწვეს მოსახლეობას კისერზე, თუმცა მათ არ იფიქრეს გრძელვადიან პერსპექტივაზე, როგორ იმოქმედებს ეს ეკონომიკაზე. გაძვირდება ფული, გაძვირდება ყველაფერი რეალურად ქვეყანაში.
2008 წლის ნოემბერში იყო ბოლოს 9% მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. მოგეხსენებათ რა მდგომარეობა იქნებოდა მაშინ ქვეყნის ეკონომიკაში და იმის შემდეგ ასეთი მაღალი არ ყოფილა, როგორც გვაქვს დღეს. ეს მიუთითებს, რომ პრობლემები არის ქვეყნის ეკონომიკაში, თუნდაც ინფლაციური მოლოდინების კუთხით უკვე თითქმის 7%-ია ინფლაცია და ლარი არის ისტორიულ მინიმუმზე, რაც თავისთავად არ უტოვებდა ეროვნულ ბანკს გამოსავალს და ცუცსა და უარეს შორის მოუწია მას არჩევანის გაკეთება, როდესაც გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა. რესურსი ფინანსური გააძვირა ეროვნულმა ბანკმა, ანუ ბანკები უფრო ძვირად გაასესხებენ ახლა ლარში თანხას, როგორც ბიზნესზე, ასევე მოქალაქეების შესაბამისად, ის რაც ძვირია, იმას ჩვენ აღარ ვიყიდით, ანუ ეკონომიკური აქტივობა შემცირდება და შემცირდება ეკონომიკური ზრდა. ეს არის იმ არასწორი პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ატარებს საქართველოს მთავრობა და ეროვნული ბანკი და ფაქტობრივად უკიდურეს რომებს მიმართავენ, რომ აკვეთილი იყოს პასების და დოლარის გაუფასურება, მაგრამ ამ ნაბიჯს მოყვება მეორე უგუნური ნაბიჯი. ფინანსების განაკვეთს ზრდიან, ანუ აძვირებენ კომერციული ბანკებისათვის სესხს და როგორც ვთქვათ, აფრთხობენ ბანკებს, რომ არ აიღოს სესხი ეროვნული ბანკისაგან და სამაგიეროდ 2.3 მილიარდით ლარის რეფინანსირების სესხები გასცა კომერციული ბანკებზე ეროვნულ ბანკმა და დღესაც იქნება აუქციონი და მიუხედავად მაღალი პროცენტისა, ბანკები ამას არ უფრთხიან და რამდენსაც მოითხოვენ ეროვნული ბანკი აკმაყოფილებს. ამიტომ უაზრობა გამოდის. ეს უფრო ბიზნესს დაარტყამს ამ შემთხვევაში, ვიდრე სამომხმარებლო სესხებს. და ჩემი გადმოსახედიდან ეს არასწორია, გამომდინარე იქიდან ბიზნეს პირიქით სტიმულირება ჭირდება. საერთო ინფლაცია შეიძლება ეროვნულ ბანკმა ამ პოლიტიკით შეინარჩუნოს 3%, მაგრამ პირველადი მოხმარების ნივთებზე, რომელიც ძირითადად დოლარში იყიდება და ბიზნეს ამ შემთხვევაში დოლარში შემოაგდა, შესაბამისად ის ფასი უკვე მომხმარებელზე აისახება, პირველადი მოხმარების პროდუქტი ძვირდება, იმიტომ რომ ჩვენ 70% თითქმის იმპორტირებული გვაქვს ყველაფერი. საპარლამენტო უმრავლესობაც და მთავრობაც, იგივე ფინანსთა მინისტრის მოადგილე, რომელსაც ჩვენ დღეს ვესაუბრეთ, აცხადებენ, რომ ეს იყო პრინციპში ამ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი, რომელიც მიიღო ეროვნულმა ბანკმა და ისინი საგანგაშოს ამ გადაწყვეტილებაში ვერაფერს ხედავენ. ისინი ამბობენ, რომ ინფლაციის შეჩერება მხოლოდ ამ გზით იყო შესაძლებელი. კონკრეტულად ომის პერიოდთან შედარებას, დღევანდელ პერიოდის შედარებას ნამდვილად ვხედავ. რეფინანსირების განაკვეთი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ეროვნული ბანკისთვის და ამ ინსტრუმენტს მისი გადაწყვეტილებების შესაბამისად, იმიტომ რომ ინფლაცია იყოს რეგულირებული, ამისთვის ყოველთვის გამოიყენებს ეროვნული ბანკი. რაღაცის ხარჯზე ხდება ხოლმე რასაკვირველია, ერთის მხრივ ინფლაციის პრევენცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის, რათა ესე იგი პროფილაქტიკური ღონისძიება გატარდეს იმისთვის, რომ არ გაძვირდეს სამოხმარებლო პროდუქცია. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, რა თქმა უნდა, შეიძლება ესე იგი ლარის რესურსის ასე თქვა ცოტაოდენ გაძვირებამ გარკვეული ნეგატიული ზემოქმედება იქონიოს ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ მერწმუნეთ არსებობს სხვა ფაქტორები, რომლითაც ჩვენ შეიძლება ეს ვეცადოთ და დავაბალანსოთ. დიახ, როგორც უკვე გითხარით, ეროვნულმა ბანკმა გუშინ მიიღო გადაწყვეტილება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან დაკავშირებით და რეფინანსირების განაკვეთი 8.5%-მდე აწია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი ბანკებისთვის, კერძო ბანკებისთვის სესხს გასცემს გაცილებით უფრო ძვირად. ეს კი იმას ნიშნავს, რომ შესაბამისად კერძო ბანკები უკვე მოსახლეობასაც ასევე გაუძვირებენ სესხს, გარდა ამისა საპროცენტო განაკვეთიც აიწევს უკვე არსებულ სესხებზე, რაც საქართველოს 100,000-ობით მოქალაქეს ძალიან მძიმე ტვირთად დააწვევა კისერზე. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების შესახებ ეკა გაგუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სახელმწიფო საწარმოებმა ქვეყანა 1,5 მილიარდ ლარით აზარალა. ეს განცხადება დღეს მოძრაობა ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა ბადრი ჯაფარიძემ გააკეთა. TBC ბანკის დამფუძნებელი და მოძრაობის ლიდერი ამბობს, რომ ყველაზე მომგებიანი საწარმოებიც კი ქართული ოცნების მმართველობის პირობებში მილიონობით ზარალზე მუშაობს, რასაც ეკონომიკა კრიზისამდე მიყავს. საქართველოს რკინიგზა, ელექტროსისტემა, მარაბ და კარწახის სარკინიგზო მონაკვეთი სულ ასეთი 67 საწარმოა, რომელიც წამგებიან ბიზნესად იქცა. ახლა მხოლოდ ქართული ოცნების ყოფილი მაღალჩინოსნების და დასაქმების ადგილი და თავშესაფარია. დღეს გვინდა ვისაუბროთ კიდევ ერთ მაგალითს, როგორ არაეფექტურად იმართება ქვეყანა, როგორ არაეფექტურად იმართება გადამხდელების მიერ გადახდილი თანხები. საქმე ეხება სახელმწიფო საწარმოებს, სადაც თავმოყრილი არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტივები. ეს აქტივები არის შექმნილი ხალხის ფულით და ამ აქტივების არაეფექტური და უყაერათო მართვის გამო იკარგება უზარმაზარი რაოდენობით თანხები.
2018 წელს ამ საწარმოებმა 800 მილიონი ლარი ზარალი განიცადეს და მათი შემოსავლების ზრდა იყო 0%. აღნიშნული გარემოება გვაფიქრებინებს იმას და ადასტურებს იმას, რომ ამ კუთხით ქვეყანაში პასუხს არავინ თხოვს არავის და შესაბამისად პასუხისმგებელი ასეთი ტიპის ზარალზე, ასეთი ტიპის მის მენეჯმენტზე არავინ არის. არაანგარიშვალდებულ და გაუმჭვირვალე მიზეზებს აქვს ციფრებში გამოხატულება, ეს არის 1.5 მილიარდი ლარი, რომელიც ამ კომპანიებმა ნაცვლად იმისა, რომ ბიუჯეტში შეიტანონ, პირიქით სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან აი ამ ფულს დამატებით, ასე ვთქვათ, მოიხმარენ იმისათვის, რომ ამ სახელმწიფო კომპანიებში დასაქმდნენ ქართული ოცნების პარტიული აქტივის წარმომადგენლები, ქართული ოცნების ხელისუფლების ოჯახის წევრები და ნათესავები და ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია. და ამის საპირწონედ ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება ზრდის პენსიებს ნასესხები ფულით, ანუ იღებენ ვალს, მაშინ როდესაც 1.5 მილიარდ ლარს ზარალობს და ბიუჯეტიდან დამატებით იღებს ეს სახელმწიფო კომპანიები. რას მალავს მთავარი საგამოძიებო უწყება გენერალური პროკურატურას სახალხო დამცველს თამთა თოდაძეზე სექსუალური ძალადობის საქმის მასალების გადაცემაზე უარს ეუბნება. სავარაუდოდ პროკურატურა მასალებს ილია ჯიშკარიანის გამო ასაიდუმლოებს, რომელიც ძალადობაში ბრალდებული პირი და ქართული ოცნების საკრებულოს დეპუტატია. მთავარი საგამოძიებო უწყების ოფიციალურ პასუხში კი ნათქვამია, რომ შემაჯამებელი გადაწყვეტილების მიღებამდე პროკურატურა სახალხო დამცველს აპარატის წარმომადგენლისთვის ილია ჯიშკარიანი საქმის გაცნობას ვერ უზრუნველყოფს. თვლი რომ სახეზე გვაქვს პირველად დაგვიანებული პირველადი საგამოძიებო მოქმედებები, მათ შორის გამოკითხვა, ბრალდებული პირის შემთხვევის ადგილის დათვალიერება არ არის ამოღებული და არ იქნა ამოღებული, ესე ვთქვათ, ტანსაცმელი დროულად და სხეულიდან, ესე ვთქვათ, შესაბამისი მტკიცებულებები, ბიოლოგიური მასალა და მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებები, რაც აძლევს საშუალებას განმოცხადო, რომ გარკვეული საეჭვო გარემოებები თავიდანვე არის ამ საქმეში. ამიტომ ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა სახალხო დამცველის ჩართულობა გამოძიებაზე ზედამხედველობის თვალსაზრისით, თუმცა მიუხედავად იმისა, პროკურატურა მოგცემს თუ არა ამ მასალას, ჩვენ მასალას ვეცდებით მივიღოთ ადვოკატ და მხარისგან და გარდა ამისა ვეცდებით, რომ ინფორმაცია შეძლების დაგვარად მოვიპოვოთ პროკურატურიდან, როდის ჩატარდა საგამოძიებო მოქმედებები, დროის მითითებით, დასახელებებით. ყველა გახმაურებულ საქმეზე, როგორც წესი, ისეთ საქმეებზეც კი, რომელიც არის სრულიად ახლული, გასაიდუმლოებული და შეიცავს ძალიან კონფიდენციალურ ინფორმაციას, ამ საქმეებზეც კი, როგორც წესი, ომბუდსმენს აქვს ხოლმე წვდომა. თუმცა თამთა თოდაძის საქმესთან დაკავშირებით მიიღეს უარი. პრობლემა ამ საქმეში არის ის, რომ საგამოძიებო ეტაპზე არის ბევრი დარღვევა. და ამ დარღვევების მონიტორინგი ძალიან მნიშვნელოვანი არის ომბუდსმენის მიერ და ეს საქმე ჩვეულებრივი მსვლელობით არ მიმდინარეობს. რაღაც გარკვეული პრივილეგიებით სარგებლობს ბატონი ილია ჯიშკარიანი და სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი არის ომბუდსმენის ჩართულობა. პოლიციის დევნის ოპერაციას 45 წლის ილია შენგელია სიცოცხლე ემსხვერპლა. ზუგდიდი მესტიის გზაზე ოპელის მარკის ავტომობილის მძღოლ საპატრულო პოლიციამ გაჩერება მოსთხოვა, რასაც მძღოლი არ დაემორჩილა. დევნის ოპერაციის დროს ოპელი Volkswagen-ის მარკის ავტომობილს შეეჯახა, სადაც 3 მგზავრი იმყოფებოდა. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე უკიდურესად მძიმეა. 45 წლის მამაკაცი კი, რომელიც ოპერს მართავდა, ადგილზე დაიღუპა. მანქანა მთლიანად დამწვარია. მომხდარ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით დაიწყო, რაც სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. როგორ არა მაქვს, მაგრამ იმის თავი არა მაქვს, რო ვთქვა. როგორ არა მაქვს პრეტენზია. პატრულთან დაკვრა. როგორ არა მაქვს. პატრული მანქანა მოსდევდა იმ მანქანას, რომელიც გადააბრუნდა იმას. მოაბრუნეთ, მივედით, ახლასაც არ იყო მისასვლელი და ისე იყო გაჭედილი ყველაფერი და ნახე საშინელი ამბავი და უთხარი მე გაიწიეთ და დაღუპეთ მე უთხარი ხალხი აგერ მანქანაში 1-3 ადამიანი ის
გამყდარია მეუთხარი და გაიწიოთ და ყვეროდე. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად კლინიკაში შემოყვანილი იქნა 3 ავადმყოფი, 2 ქალბატონი, მათ შორის მოთავსებულია კრიტიკული მედიცინის განყოფილებაში, ორივე მათგანი არის მართვით სუნთქვაზე და მათი მდგომარეობა არის მძიმე. პოლიტრაუმით არის ორივე პაციენტი, ხოლო მესამე ავადმყოფი, ახალგაზრდა მამაკაცი, სადაც არის ბარძაყის მრავალფრაგმენტული მოტეხილობა, ჯერჯერობით რჩება გადაუდებელი მედიცინის განყოფილებაში. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კიდევ ერთ კანდიდატს ნუგზარ სხიტლაძეს უსმენენ. კანდიდატი, რომელიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლედ 2 წლის ვადით მუშაობდა, წინა ხელისუფლების პოლიტიკურ საქმიანობას აფასებს. სხდომას ხმაურის გარეშე არც დღეს ჩაუვლია, სიტყვიერი დაპირისპირება თინა ბოკუჩავასა და აკაკი ზოიძეს შორის მოხდა. ბატონო აკაკი, სანამ თითის გაშვერას დაიწყებთ თინა ბოკუჩავას, ან რომან გოცირიძეს, ან ნიკა მელიასკენ, გაიხსენეთ ის, რომ გიორგი გვრიტიშვილი ყავთ მაგალითად წარმოდგენილი კანდიდატად და რომ ჩინჩალაძე და მურუსიძე თუ ვინმეს ეძებთ, ვინც არასწორი გადაწყვეტილებები მიიღო გირგვლიანის მკვლელობასთან დაკავშირებით, ეს იყო მურუსიძე, რომელიც დღესაც აკონტროლებს იმ კლანს მიხეილ ჩინჩალაძესთან ერთად, რომელმაც საერთოდ თქვენი კოლეგები პარლამენტში ზიან, რომლის ერთ-ერთი ძალიან ხოთ ნუუწევთ ხმას. ხალბატონო თინა, თქვენ ინტერვიუს აწარმოებთ კანდიდატთან ერთი წუთით. წეღან ამოვდით, რომ გამჭვირვალე პროცესია და მივესალმებიოდა, ეხლა არის ფარსი? ნუსვამ შეკითხვებს მაშინ გადით, ნუსვამ შეკითხვებს თუ არ გინდათ. ინტერვიუს ფარგლებში ალბათ იმის თავისუფლებას მომანიჭებთ ბატონო ანრი, თქვენ ასე თავისუფლება შეზღუდულები დეპუტატები ივანიშვილის მხრიდან, რომლებიც გადაწყვეტილებებს ვერ იღებთ და იმედია მე მაინც მომანიჭებთ იმის თავისუფლებას, რომ თავად განსაზღვრო ამ ინტერვიუს ფარგლებში მოვახდენ თუ არა ბატონი აკაკის მიერ გამოთქმული მოსაზრების კომენტირებას. გვენეტაძე, ბატონი ტურავა, ლალიაშვილი, ისაევი გაათავისუფლეს დისციპლინური წარმოებით. გახსოვთ ის შემთხვევა, როდესაც მიზეზად დაუდეს ის, რომ ერთ-ერთ სამოქალაქო საქმეზე დაზარალებული სტატუსი მიანიჭეს ქორწინებაში არ მყოფ მეუღლეს. მაშინაც თუ მიგაჩნდა და ეხლაც თუ მიგაჩნიათ, რომ ეს იყო აბსოლუტურად უკანონო და ეს იყო პრაქტიკულად პოლიტიკური დევნის მაგალითი. დიახ, ეს იყო მიმაჩნია, რომ განმარტებისათვის არ შეიძლება გიებოდეს დისციპლინური პასუხისმგებლობა მოსამართლეს. იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კი დღეს 75 მოსამართლეს მოусმენენ, რომლებიც უკონკურსოდ დაინიშნებიან საერთო სასამართლოებში არსებულ ვაკანტურ თანამდებობებზე. ყველა მათგანი მოქმედი მოსამართლეა, თუმცა სხვა ინსტანციაში გადასვლა ან დაწინაურება სურთ. საბჭოს არამოსამართლე წევრის ნაზი ჯანეზაშვილის განმარტებით. ეს კანონით გათვალისწინებულია, თუმცა ის გარემოება, რომ ხშირად საბჭო გამოცდილ მოსამართლეებს არ აწინაურებს, ადასტურებს, რომ სასამართლო კლანი ცდილობს საერთო სასამართლოებში არსებულ ვაკანტურ თანამდებობებზეც მათთვის სასურველი მოსამართლეები დანიშნოს. რევას ნადარა ფაქტობრივად დაიმალა, ვინაიდან იგი გავიდა სტუმართა დარბაზიდან, როგორც კი თემურ გოგოხიას გასაუბრება იწყებოდა და შემდგომ შემოვიდა, როგორც კი დასრულდა. მისი გასაუბრება, როდესაც ვიკითხა, რომ ეს გასვლა ნიშნავდა იმას თუ არა, რომ მან თვითაცილების საკითხი დააყენა, რა თქმა უნდა, პასუხი ვერ მივიღე მოსამართლე წევრების მხრიდან, მათ შორის მიქაუტაძის მხრიდან და როგორც მივხვდი, მას აცილების საკითხი არ დაუყენებია. გარდა ამისა, თემურ გოგოხიას, როდესაც დაუსვეს შეკითხვა, ხომ არ ქონდა აცილება რომელიმე წევრთან მიმართებაში, მან თქვა, რომ აცილებას იგი არ აყენებს. დღევანდელ სხდომაზე, როდესაც ბატონ თემურთან იყო გასაუბრება ბატონი რევაზი ფიზიკურად არ იმყოფებოდა სხდომის დარბაზში, არ იყო, ესე ვთქვათ, და ვერ მოხდებოდა ამ საკითხის განხილვა, იმიტომ რომ ადამიანი ფიზიკურად არ არის. თუ წარსულ პრაქტიკას გადავხედოთ, ესეც ასე იყო ყოველთვის, არც ერთხელ გადაწყვეტილების მიღებაში ბატონ რევას მონაწილეობა მიღებული არ აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესეც ხელოვნურად წამოჭრილი საკითხია. შეერთებული შტატების კონგრესის მიერ მიღებული რეზოლუცია, რომელიც საქართველოს მიმართ უპრეცედენტო მხარდაჭერას გამოხატავს, დღეს პრემიერმა გიორგი გახარიამ შეაფასა. გახარია ამ თემას მთავრობის ხდომაზე გამოეხმაურა. ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ტერიტორიული მთლიანობა, ასევე ხაზგასმულია ერთმნიშვნელოვნად საქართველოს უსაფრთხოების კონტექსტის გაძლიერების აუცილებლობა,
და რა თქმა უნდა ადამიანის უფლებების დაცვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენ დიდ პატივს ვცემთ იმ წინააღმდეგობას, რომელიც იყო გამოთქმული ამ აქტში, შესაბამისი შესაძლო სანქციების დაწესების შესახებ. თუმცა, ასევე ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ ასევე ძალზედ მნიშვნელოვანია ეკონომიკური კომპონენტი ამ აქტის, სადაც ხაზგასმულია შესაძლო თავისუფალი სავაჭრო რეჟიმზე მუშაობის გააქტიურება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სრულად ახალ ხარისხობრივ საფეხურზე გადაიყვანს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. რუსული ოცნება ამ სახელწოდებით სამოქალაქო აქტივისტებმა მთავრობის ადმინისტრაციასთან აქცია პერფორმანსი გამართეს. მათ მოაწყვეს მთავრობის ხდომის იმიტაცია და გააპროტესტეს ქართული ოცნების მიერ სხვადასხვა დროს მიღებული გადაწყვეტილებები. სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, რომ ხელისუფლება არ არის ქართული ოცნება. ეს რუსული ოცნებაა, რომელიც კრემლის დაკვეთებს ასრულებს. ქართული ოცნების ხელისუფლება არის დეკლარირებულად პრორუსული და ქართული ოცნების ყველაზე გულმხურვალე მხარდამჭერებიც ვერ უარყოფენ ამ ფაქტს. ქართული ოცნების ხელისუფლებამ 7 წლის განმავლობაში ნელ-ნელა გადაგვიყვანა პრორუსულ კურსზე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჩრდილოეთით მიგვექანება. ეს ხელისუფლება საკუთარი პრეზიდენტით დაწყებული და უკვე მოძალა და კრიმინალი პრემიერ-მინისტრი დამთავრებული ემსახურებიან მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს, რომ ქვეყანაში გააძლიერონ რუსული გავლენა და რუსული ინტერესები. ვისაც რეალურად სიმბოლურად მევასახიერებ, გიორგი გახარია არის სიმბოლო ამ რუსული მთავრობის, რადგან მან антисაოკუპაციო აქცია დაარბია, ეს გაბედა და იმის ფაქტად, რომ ის გათავისუფლებული იყო და სამართლებრივი პროცედურები დაწყებული იყო მის წინააღმდეგ, ის დააწინაურეს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. ეს არის რეალურად რუსული ინტერესების გამტარებელი მთავრობა და მოუწოდებ ქართველ ერს, რომ რუსული ინტერესები 2020 წელს უნდა დამთავრდეს. ქართული ოცნება არის რეალურად პრორუსული ძალა, პრორუსული ხელისუფლება, სწორედ ამის დემონსტრირებას ვაკეთებთ ამ პლაკატებითაც, რაც გვიწერია, ჩამოთვლილი გვაქვს პრორუსული ნაბიჯები და ამ ნაბიჯების გარდა რაც გამოვიტანეთ კიდევ უამრავი პრორუსული გადაწყვეტილება მიუღია საქართველოს ხელისუფლებას და ჩვენ მთელი 1 წელი 2020 წლის არჩევნებამდე ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ საქართველოში ეს იყოს ბოლო პრორუსული ხელისუფლება. საფინანსო კომპანია ჯაბა კრედიტის დაზარალებულებმა მთავრობის ადმინისტრაციასთან დღეს საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი გიორგი გახარიასთან შეხვედრას და ობიექტურ გამოძიებას ითხოვენ. დაზარალებულების განმარტებით გამოძიება გაურკვეველი მიზეზებით ჭიანურდება. 400-მდე კრედიტორი კი ამ დრომდე დაზარალებულად ცნობილი არ არის. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის დღეს აქ პრემიერთან შეხვედრა და ობიექტური გამოძიების წარმართვა. გამოძიება მიმდინარეობს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თბილისის მთავარ სამმართველოს მიერ და ჩვენ ვართ უკმაყოფილო ამ გამოძიებით, თუნდაც იმიტომ რომ დღემდე არ აქვს დაზარალებული სტატუსი. დღემდე არ აქვს წვდომა გამოძიების მასალებზე, დღემდე არ აქვს სამართლებრივი ბერკეტები იმისთვის, რომ ჩვენი უფლებები დავიცვათ სასამართლოში. ჩვენ მთავარი მოთხოვნაა, რომ გამოძიება ჩატარდეს ობიექტურად, ვინაიდან უკვე 1 წელია თითქმის ვცდილობთ, რომ მივაღწიოთ რაიმე შედეგს მინიმუმ დაზარალებული სტატუსის მონიჭებას მაინც საგამოძიებოდან და რატომღაც ჭიანურდება და ფაქტურად არავინ არ გვაქცევს ყურადღებას. ჩვენი პრობლემის შესახებ უნდა აუხსნათ სიტუაცია და ჩავაყვანოთ საქმის კურსში. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა სახელმწიფო უწყებასთან გავიაროთ ჩვენი საკითხი, რომელიმე მაინც იქნებ დაინტერესდეს ჩვენი პრობლემით. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შეერთებული შტატების მიერ მიღებულ რეზოლუციას ეხმაურება. შალვა ნათელაშვილი ამბობს, რომ ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია, თუმცა პარალელურად აღნიშნავს, რომ ამ რეზოლუციის პარალელურად საჭიროა სანქციების დაწესებაც. პარტიის ლიდერი სოჩში შეკრებილი ქვეყნის მეთაურებსაც მიმართავს და აფრთხილებს, რომ რუსული აგრესიის მსხვერპლი შესაძლოა საქართველოსა და უკრაინის შემდეგ ეს ქვეყნებიც გახდნენ. ამოიღეთ ხმა, განაცხადეთ პროტესტი, დაადეთ რუსეთის ფედერაციას სანქციები ოკუპაციისა და გენოციდისათვის, სანამ თქვენ არ მოგადგებათ ხვალდაზე იგივე საფრთხე. გუგშინ ამერიკის კონგრესმა მიიღო შესანიშნავი რეზოლუცია, რომლითაც დაგმო ოკუპაცია საქართველოსი რუსეთის მიერ, მაგრამ არ არის გათვალისწინებული კვლავ და კვლავ სანქციები. სანქციების გარეშე ამგვარი რეზოლუციები და განცხადებები, რა თქმა უნდა, შედეგს ვერ მოიტანს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გრიგოლ ვაშაძე და რეგიონული სამსახურის ხელმძღვანელი დავით კირკიტაძე წყალტუბოს დევნილთა დასახლებას ესტუმრნენ.
როგორც ყველგან, ასევე წყალტუბოში ადგილობრივების მთავარი პრობლემა უმუშევრობა, რის გამოც მოსახლეობა ქვეყანას და რეგიონს ტოვებს. 40 ოჯახს ამ დასახლებაში ტექნიკური მიზეზების გამო არ მიეწოდება ბუნებრივი აირი, თუმცა წყალტუბოს მუნიციპალიტეტი და დევნილთა სამინისტრო მათ ყურადღებას არ აქცევს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ხელისუფლებას სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდეს. გაზი გათიშეს. არის მეორე თვე. ვისაც არ მიმართეთ, სოკას მიმართეთ, გაგუშეს დევნილთა სამინისტრომ საერთოდ ყურადღება არ მოგვაქცია და არაფერი გვითხრა ისეთი დადებითი, რომ რაღაცას მივწეოდით, ადგილობრივ მთავრობას მიმართეთ, იმათმაც არაფერი გვითხრეს. ადამიანი ღებულობს 200 ლარს პენსიას. 50 ლარი დაწვა დენში. და შემდეგ რითი იცხოვროს? ან წამალი რითი ნუყიდოს მოხუცებულებმა, ან საჭმელი რითი ინჭამოს, ან რაღაც ელემენტარული საარსებო წყარო ხო უნდა ქონდეს ადამიანს. ხო შეიძლება რომ ცოტა ყურადღება ვიღაცა მოაქციოს. რუსეთის ოკუპაციის გამო სამშობლო დაკარგულ ხალხს, აი აქ, ვისაც ჩვენ ეს შენობები აუშენეთ ჩვენმა ხელისუფლებამ, 59 ოჯახს, მარტოხელა ადამიანებს, რომელსაც დამხმარეც კი არ ეყავს, გაზი აქვთ ჩაჭრილი. ჩამოდით რა იმ მანქანებიდან, პერსონალური მანქანებიდან და ის 60 მილიონი, რაც ამ თქვენ მანქანებზე იხარჯება, აი ამ ფულით ამისთან ხალხს გაზი გადაუხადოთ, კაცო, აღარ მოგბეზდათ? ვეღარ გაიგეთ, რომ უბედურ ქვეყანაში ბედნიერი ვერ იქნებით? ჩამოდით ერთი დაელაპარაკეთ რა. თუ რა გონიათ, რომ მომავალ წელსაც კარტოფილით და იმით პამიდორით იყიდით თქვენ ამ ხალხს? აი საკადრის პასუხს მიიღებთ არჩევნებზე ამისთვის. შეერთებული შტატების პრეზიდენტი ისევ ძველ დაპირებას უბრუნდება. პენსილვანიაში გამართულ კონფერენციაზე დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ის მექსიკის, ტეხასის და კოლორადოს საზღვართან უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით კედელს აუცილებლად ააშენებს. დემოკრატები მიიჩნევენ, რომ ინიციატივა უკანონოა და მისი განხორციელების შემთხვევაში თანხების არამიზნობრივ ხარჯვას განაპირობებს. მათი და რესპუბლიკური პარტიის უმრავლესობის აზრით სამხრეთის საზღვრის დაცვის და მიგრანტების ტალღის კონტროლის სხვა ეფექტური საშუალებებიც არსებობს. რესპუბლიკელებმა შეერთებული შტატების წარმომადგენლობითი პალატის მიერ დაწყებული იმპიჩმენტის პროცედურის ფარგლებში პენტაგონის ოფიციალური წარმომადგენლის ლაურა კუპერის ჩვენება ჩაშალეს. დემოკრატების განცხადებით რესპუბლიკელებმა ნამდვილი არაპროფესიონალიზმი გამოავლინეს და დაკითხვის ოთახში ყვირილით შეცვლიდნენ. დემოკრატების ინფორმაციით შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის მოადგილეს რუსეთის, უკრაინის და ევრაზიის საკითხებში. ამერიკის მიერ უკრაინისთვის 391 მილიონი დოლარის დახმარების შეწყვეტის შესახებ უნდა ესაუბრა. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა პრეზიდენტ ტრამპის იმპიჩმენტის საკითხის განხილვა 1 თვის წინ დაიწყო. შეერთებული შტატების სპეციალურმა წარმომადგენელმა სირიაში ჯეიმს ჯეფრიმ კონგრესზე სიტყვით გამოსვლისას სირიაში მიმდინარე პროცესებზე ისაუბრა. ჯეფრის განცხადებით თურქეთის მიერ სირიაში წარმოებული სამხედრო ოპერაციის შედეგად სირიის ციხიდან ისლამური სახელმწიფოს 100-ზე მეტი მებრძოლი გაიქცა. სპეციალური წარმომადგენლის განმარტებით თურქი ჯარისკაცების მიერ ქურთი მებრძოლების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებები გამოძიებას საჭიროებს. რამდენიმე საათის წინ თურქეთს სირიის საზღვრიდან დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. ადგილობრივების განცხადებით არავინ დაშავებულა. გუშინ ცნობილი გახდა, რომ თურქულ-რუსული სამხედრო დანაყოფები უსაფრთხო ზონის და მიმდებარე საზღვრებს ერთობლივად გააკონტროლებენ. მორიგი შეტაკება მოხდა ჩილეს დედაქალაქ სანტიაგოში. მომიტინგეებსა და სახელისუფლებო ძალებს შორის შეტაკების დროს 100-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. მასშტაბური არეულობის ფონზე ხელისუფლებამ ახალი რეფორმა დაანონსა, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირებების არ სჯერა. ერთი კვირის წინ დაწყებულ მიტინგებს 15 ადამიანი ემსხვერპლა. პოლიციის განცხადებით 10 ადამიანი მომიტინგეების მიერ ქანხანაში გაჩენილი ცენცხლის დროს ცოცხლად დაიწყო. ასეთი იყო მთავარი ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში ბრუნდებით ზუსტად 6-ზე. დროებით.